მოგესალმებით, ამ ვიდეოში განვიხილავთ საიტს, რომლის მისამართი არის kahoot.com. პირველ ეტაპზე გავიაროთ რეგისტრაცია, დავაწყოთ ღილაკ sign up. მიუთითოთ ჩვენი მომხმარებლის ტიპი, ჩვენ შემთხვევაში ავირჩევთ მასწავლებელი. მიუკითითებთ ჩვენი სამუშაო ადგილს, სკოლა, უმაღლეს დაწესებულება, სკოლის ადმინისტრაცია თუ ბიზნესი, ჩვენ შემთხვევაში ავირჩევთ სკოლას. Და შემდგომში დაგვჭირდება ელექტრონული ფოსტით ავტორიზაციის გავლა. Როგორც ხედავთ, გვთავაზობს როგორც Google-ის მომხმარებლით ავტორიზაციას, ასევე Microsoft-ის მომხმარებლით ავტორიზაციას. Მე ამ ეტაპზე ავირჩევ Microsoft-ის მომხმარებლით ავტორიზაციას და რა თქმა უნდა დამჭირდება ჩემი ელექტრონული ფოსტის და პაროლის მითითება. Ჩვენ უკვე შემოვედით საიტზე. Როგორც ხედავთ, საიტი გვთავაზობს ასევე ფასიან სერვისებსაც, მაგალითად, პროვერსიის ღირებულება არის $3 თვეში. Ну, რა თქმა უნდა, თუ მოგეწონებათ ინსტრუმენტი, შემდგომში შეიძლება დაფიქრდეთ ამ თანხის გადახდაზეც. Ამ ეტაპზე ჩვენ რეგისტრაციას გავივლით free ვერსიაში, ანუ გავაგრძელებთ უფასო ვერსიას და ვიმუშავებთ უფასო ვერსიაში. რადგანაც მე პირველად ვარ შემოსული მოცემულ საიტზე, მთხოვს მიუთითოთ ჩემი პირადი ინფორმაცია, ანუ ამ შემთხვევაში ჩავწერთ სახელს. ქვეყანა. სკოლის სახელი. და გავაგრძელებთ. Ჩვენ გავიარეთ რეგისტრაცია საიტზე, თუ როგორ შევქნათ გამოკითხვის ფორმა, როგორ შევქნათ ჯგუფები, შემოგთავაზებთ შემდგომ ვიდეოში.